საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინი ჩიამკეს ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობისა და იმერთის სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა. მათ კიდევ ერთხელ გაიხსენეს აგვისტოს ომში დაღუპული გმირები და პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. ადგილზე იმყოფებოდნენ სასულიერო პირების გარდაცვლილთა სულის მოსახსენიებელი ბანაშვიდი გადაიხა და ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა მეუფე გალისტრატე. Როგორც ზიანავთ ამ ქვეყანაში, ჩვენ ქუთაისში პატივი მივაგეთ იმ გმირების ხსოვნას, რომლებიც 2008 წელს ჩვენი ქვეყნის ზიანობისათვის ბრძოლას შეეწირნენ. ამჯერად მიმაჩნია, რომ ეს ადამიანები არიან გმირები და ისაა ერთ-ერთი ყველაზე საპატიო რამ, როგორც ესე იგი, შენი სიცოცხლე შესწირო შენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და შენ ქვეყანას. 8 აგვისტოს დაწყებულმა ომმა ახალი გასასწრები დააყენა რაღაც შენ ქვეყანას. ოგესტენება დაიკარგა 100-ზე მეტი. დაიღუპა უამრავი ადამიანი, შვიდობიანი მოსახლეობა, მეომრები, მათ შორის 34 მეომარი დაიღუპა ჩვენი რეგიონიდან. მინდა მიუსამძიმრო ყველა გარდაცვლილის და დაღუპულის ოჯახს და ვიცურო, რომ ასეთი დღეები აღარ გქონდათ ქვეყანას. იმაჩნიათ რომ 8 აგვისტო, ისევე როგორც 9 აპრილი არის საქართველოს უახლესი ისტორიის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის ყველაზე უფრო სანიმუშო მომენტი, ყველაზე უფრო სანიმუშო კომპონენტი, რომლის შინაარსი, რომლის მოტივაციაზეც უნდა იზრდებოდეს მომავალი თაობა, ისიგზე განებდეს იმ მნიშვნელობას, თუ რას ნიშნავს საკუთარი სიცოცხლის ზვარაკად მიტანა სამშობლოს ბედისწერის და ბედიღმის გადასარჩენად. ჩვენ ყოველთვის უნდა ვიბრძოლოთ, ყოველთვის უნდა დავიცვათ ჩვენი დამოუკიდებლობა და ეს უნდა იყოს ყოველთვის ჩვენი პირადი და ჩვენი სახელმწიფოებრივი ღირსების საქმე.